Ama geç dedin. Sen yugan. Nasıl? Muhlar zabijo. Bizi taşı oldu. Nasıl mıydı? Doğru taşı oldu. Ben onu Куда широги? Трос широги. Куда широги? Давид Ким, операция, Давай, трос. Куда широги? Холя, Траши лопается. Трос дай мне. Слушай, дай. Траши лопается. Басти. Батхары траши лопается. Dayıga sen gücü. Bebeğin nabız da. Sen dayı. Dayıga. Слушай, сам там живёт, дайси. Канал гактхри каракши, дайыга. Дайыга. Карантинში რო შემოვიდა და წაიკითხა ბრძანება ვინ როგორ მოიქცეს, მე ვთქვათ ჩაიდამალევი. ხო და ეს შემომხედა და გავიდა 10 წუთში დამიძახა. ამიყვანა კაბინეტში, დავლიე ჩაი, ლიმონი, ერთი საათი ნახევარი ვიყავი იქა. მომცა მე ერთი 50 ყერის სიგარეტი, ესო შეიტანეო, იქ ხო იცი რა მდგომარეობარიო, გაუფრთხილდიო და каранტინის უფროსი ვარო რა, როგორც უფროსი ისე შემოვიდა იქ. მესამე დღეს გამიშვეს კამერაში. იქ მოდიოდა და მნახულობდა. ნუ მეგობრობა როგორ ახლა მოდიოდა იცოდა რომ რესტორანი მაქვს ლესელიძეზე. ახლა ერთხელ დავპატიჟე, მე მოვიდოდა ის მოვიდა თავის სიმბოლ ბიჭთან ერთად. რაკენ შმაგია თუ რაც ქვია, იმანთან ერთად. პასტი და კიდე ერთი ისინი მოიყვანა სტუმრა. აი როგორც ახლა ძმები, უფროსი და ორი ისე დახვებოდნენ. Любой მის სიტყვას ასრულებდნენ 5 თითივით. თუ თვითონ ვერ მოვიდოდა, თქვა ჩემთან კამერაში პასტი მოვიდოდა. ეს ორი ადამიანი იყო მისი უმაღლეს დონეზე და შემსრულებელი. ესენი ჩემი ისპალნიტელები არიან. ბოლოს ვნახე განცხადება მოვიდა და მითხრა, მე იქიდან წამოვედიო, ჯერ ადრე მეუნებოდა რომ ამათ ეტირება დედავს უყოლას. და იმ დღეს რომ მოვიდა, რიუგზაკი ქონდა, ვეშმეშოკი, უკვე გამზადებული, უნდა დაგელაპარაკო, დაგემშვიდობო და მე მივდივარო. ესე მე წამოვედი, ყველაფერი მაქვს, ყველა ფაქტი მაქვს ამათი დედის. ნავად 2 მილიონს დავაზობენო და რო გამოვალა ბელგიაში ტელევიზიითო გერმანულად რომ დავილაპარაკებ და ყველა ფაქტს რო დავდებ ამათ სულ დედა ეტირებაო თანამდებობას მაგას თანამდებობას დამკითხე. ჩემი მანქანი წავედი ელიზბარაშვილთან იქ ვაკეს საბურთალოს ოფისში იქ დაურეკა იმან სვიდანია დაუნიშნა შევხვდით რედისონთან შევხვდით ავედით რესტორანში დავჯექით ნუ ელიზბარაშვილმა გაროჩე მე ვიცი და შენაო რა გაროჩე მე რაც დაგპირდიო ყველაფერს შევასრულებ მე მოვიდა მითხრა რომ გაროჩე ელიზბარაშვილმა გაიპატივი მსაო მე როგორც მივხვდი სადღაც 150 ქონდა უყარებული აბა როდებდე უნდა ვიყო ახლა მე აქ პეშკათო თანამდებობას ვერ ხელფასი 500 თუ რაღაცა 600 ლარი არისო როდებდე უნდა ვიყო ეს შეიძლება რამოთხელში თუ ყველაფერი დამთავრდება და როცა ჩამოვალო 300,000 ჩემზე იყოს ლადო ბედუკაძე რომელიც მუშაობდა ჩემთან ციხეში ოპერატიულ მორიგედ გარკვეული პერიოდის წინ მითხრა რომ მან ახლო კავშირი დაამყარა პატიმარ თამაზ თამაზაშვილთან რომელთანაც აკავშირებდა ადრე ძველი ნაცნობობა. მან თამაზაშვილმა შესთავაზა ლადოს თუ ის მოახდენდა პატიმრების ცემის ფაქტს და გადაიღებდა ვიდეოზე მას მიაწოდებდნენ სოლიდურ თანხას.
რის ამის შემდეგ გადაღებული იქნა ფირზე ასეთი ფაქტი რამოდენიმე ხნის შემდეგ განთავისუფლებული იქნა სამსახურიდან და დამიბარა რომ თუ გადავიღებდი ასეთ ფაქტს მივიღებდით სოლიდურ თანხას რის შემდეგაც ერთ-ერთი ფაქტი გადაღებული იქნა გუშინ რომელიც უნდა გამეგზავნა უცხოეთში ლადო ბედუღაძისთვის გლდანის მერვე საპრობილიდან მიღებული ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო გამოძიება საშელასრულების დეპარტამენტის ცალკეულ თანამშრომელთა მიერ პატიმართა მიმართ დამამცირებელი ან არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საჯელასრულების დეპარტამენტის მიერ ერთობლივად გატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა რომ მერვე საპრობილის უსაფრთხოების განყოფილების უფროსი ლევან ფურცვანიძე, ოპერატიული მორიგე ინსპექტორი ვლადიმერ ბედუკაძე რომელიც გათავისუფლებული იქნა თანამდებობიდან 2012 წლის მაისში და მათი გავლენის ქვეშ ყოფილი რამოდენიმე პირი წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი გეგმის შესაბამისად ახორციელებდნენ პატიმართა მიმართ არაადამიანურ მოპყრობას, რასაც იღებდნენ ვიდეო ფირზე. მოპყრობილების მტკიცებულებების შესაბამისად დადგენილი იქნა, რომ პატიმართა მიმართ არაადამიანური მოპყრობის ორგანიზების, მათი ვიდეო ფირზე დაფიქსირების და სოლიდური ფურადი არანაზღაურების სანაცვლოდ დამკვეთებისთვის გადაცემის შეთავაზება საპრობილის თანამშრომლებმა მიიღეს ამავე საპრობილეში განთავსებული თამაზ თამაზაშვილისგან. ამ ეტაპზე გამოძიების ხელთარსებული მტკიცებულებებით ირკვევა, რომ დანაშაულის დამკვეთ მხარესთან კონტაქტის უზრუნველყოფა ხორციელდებოდა თავდაპირველად თამაზ თამაზაშვილის, ხოლო შემდგომ თამაზ ელიზბარაშვილის მეშვეობით. ლევან ფურცვანიძის სამუშაო კაბინეტის ჩრეკისას ამოღებული იქნა პატიმართა მიმართ არაადამიანური მოპყრობის ამსახველი ვიდეო ფირი და 17,000 ამერიკული დოლარი. არსებობს ვარაუდი, რომ გარდა აღნიშნულ ფირზე ასახული ფაქტისა ჩადენილი იქნა სხვა ანალოგიური ხასიათის დანაშაულებრივი ქმედება. გამოძიების ამ ეტაპზე ბრალდებულად იყვნენ ცნობილი და დაკავებულნი არიან გლდანის მერვე საპრობილის უსაფრთხოების განყოფილების უფროსი ლევან ფურცვანიძე, განყოფილების კონტროლერი ლევან მხარაძე და განყოფილების ინსპექტორი ბორის ფარულავა. ხოლო ვლადიმერ ბედუკაძის მიმართ გამოცხადებულია ზებნა. გამოძიება გრძელდება. ჩვენ გთავაზობთ არაადამიანური მოპყრობის ამსახველ ვიდეო ფირს, ვინაიდან მასალა იყო საკმაოდ მძიმე, შერჩეული იქნა შედარებით მსუბუქი კადრები. მადლობა.